გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მიხარია, რომ ისევ თქვენთან ერთად ვარ ამისთვის. Რა თქმა უნდა, აუცილებლად ტრადიციულად მადლობა უნდა უთხრა ჩემს ერთგულ სპონსორ ავერს. Მე ახლა ვიმყოფები ლონდონში, პედინგტონის სადგურთან ძალიან ახლოს. ალბათ გაგიგიათ ეს სახელი, ვინცა არ ყოფილხართ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძალიან დიდი და ცნობილი სადგურია, სადაც სხვადასხვა ქალაქიდან ძალიან ბევრი მატარებელი ჩამოდის, ასევე მეტროს სადგურია. ასე რომ ყოველთვის ხალხმრავალი და აქტიური ადგილია, ძალიან დატვირთული და გიჟური. ნამდვილად იგრძნობა აი ლონდონის რიტმი, როგორც იტყვიან. თუმცა დღეს გადავწყვიტე, რომ პედინგტონიდან სულ რამდენიმე წუთის ფეხით სავალზე გაჩვენოთ დამალული საიდუმლო, ნამდვილად ჯადოსნური ადგილი, პატარა ვენეცია, რომელიც ჩემი აღმოჩენა სულ ცოტა ხნის წინ პირველად გავიგე მის შესახებ, ვესტუმრე და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ საოცარი ადგილია. გადავწყვიტე, რომ თქვენთვის მეჩვენებინა, ასე რომ ვფიქრობ ისიამოვნებთ. წამოვიდეთ. სანამ პატარა ვენეციასთან მივალთ, აი ხო გზაზე შემხვდა აი ესეთი ჯიხური, მწვანე ჯიხური, რომელიც ქალაქში სულ რამდენიმეა. მინდა მოგიყვეთ მოკლე ისტორია, როგორც ვიცი, წლების წინ, როდესაც ცხენებით მგზავრობდნენ, აი ესეთი პატარა ჯიხურები იყო იმისთვის, რომ ცხენებისთვის საჭმელი და წყალი მიეწოდებინათ. უფრო მოგვიანებით უკვე ადამიანებისთვისაც გააკეთეს, რომ მათთვის ჭიქა, ჩაი და ტიპიური ლონდონური საუზმე შეეთავაზებინათ. და საბოლოო ჯამში უკვე გადაკეთდა როგორც პატარა ჯიხური ფაბები. როგორც ხედავთ, მას შენარჩუნებული აქვს ესე ძველი ვიზუალი. ბრიტანელები ცდილობენ მაქსიმალურად თავის ისტორიას გაუფრთხილდნენ და ყველაფერი შენარჩუნონ ისე როგორც იყო, მაგრამ განაახლონ. ასე რომ აი ესეც ჯიხურებს შეხვდებით ლონდონში, რომელიც ადრე გამოიყენებოდა როგორც ცხენების დასაპყრობელი ადგილი. გავაგრძელოთ გზა პატარა ვენეციისკენ. აი, მივუახლოვდით პატარა ვენეციას და ახლა ზუსტად არხთან ჩავდივართ. ჯერჯერობით კარგი ამინდია, თუმცა კოლგა მაინც წამოღებული მაქვს ყოველი შემთხვევისთვის. აი, ხა მივსეირნობთ ამ ქუჩებში. ყველა ქუჩა საინტერესო და მნიშვნელოვანი ადგილია ჩემთვის, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ახალ-ახალ საინტერესოს ვნახულობ. მინდა ყველგან გავჩერ და დავათვალიერო რა, მაგრამ თან ძალიან მალე მინდა რომ მივიდეთ და გაჩვენოთ ეს ჯადოსნური პატარა ვენეცია. ვენეცია, ეს სახელი 1862 წელს, როგორც ვიცი, რობერტ ბრაუნინგისგან მიიღო. ამ ადგილმა ძალიან ცნობილ პოეტს მოწონდა ეს არხი, ულამაზესი სიმწვანე და ეს მშვიდი გარემო და შეადარა ვენეციას. თუმცა არსებობს ასევე მეორე თქმულება, რომ ლორდ ბაირონისგან უფრო ადრე 1800 წელს ეწოდა ეს სახელი და სწორედ მან შეადარა პირველმა პატარა ვენეცია ვენეციას. ხშირად არის ხოლმე კამათი ამ თემაზე, ნამდვილად ვერ ვიტყვი რომელია დადასტურებულად მართალი. თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა, მიუხედავად იმისა, რომ იტალიისგან ძალიან შორს ვარ და ნამდვილად ცენტრალურ ლონდონში ვიმყოფებით, არის შეგრძნება, რომ ვენეციაში ვარ და სიმშვიდეს ნამდვილად სხვა სამყაროში გადაყავხარ. ჯორჯ ნეში ძალიან ცნობილი არქიტექტორი, რომელიც ჯორჯ მეოთხის დროს მოღვაწეობდა. სწორედ მისი დაპროექტებულია უდიდესი რეჯენტ პარკი და გეგმა არქის დაპროექტების სწორედ მას ეკუთვნის. ეს ულამაზესი პარკი ნამდვილად არქიტექტურულადაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ადგილია. ძალიან უყვართ სეირნობა ადამიანებს, ერთგული ადამიანები არიან, რომლებიც არ ღალატობენ ამ ადგილს და ყოველ დღე სტუმრობენ. უბრალოდ სეირნობენ, ან სხედან და უყურებენ, სიმშვიდით ტკბებიან, ან იხვევ საჭმევენ, ასე რომ სასიამოვნო გარემოა ნამდვილად. კიდევ მე-19 საუკუნეში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ამარხების არსებობა, რადგან სწორედ ამარხების საშუალებით გადაყავდათ საქონელი, გადაქონდა ნავთობი, საწვავი, ნახშირი, პროდუქტი, მაგრამ დღესდღეობით, რა თქმა უნდა, მხოლოდ იყენებენ სასეირნოდ და გასართობად. და
ара Венециис боломде шесагцнобат намдуат идеалური გადაწყვეტილება იქნება თუ ნავზე დასხდებით და გაისინერნებთ არხზე, თუმცა თუ გირჩევნიათ რომ ხმელეთზე დარჩეთ, არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ აქ უამრავი საინტერესო ადგილია, შეგიძლიათ გაისეირნოთ, ძალიან ლამაზი კაფეებია, რესტორნები, ასევე თეატრები, ასე რომ ნამდვილად არ მოიწყენთ. Ламази патара сахлебия зустад архтан хидис квеш титкос мртло згапаши цхавроп лондонис центрши хар маграм тан цхавроп а исе цхапрул сахлши როგორც ხედავთ, ეხლა ჩემს უკან აი ამ არხზე არის ჩამწკრბებული გემები, შეიძლება ითქვას, მაგრამ ისინი ჩვეულებრივ სახლებზე დიდები შეიძლება იყოს. ჩემი ლონდონის ბინა ნამდვილად ამაზე სამჯერ, შეიძლება ოთხჯერ პატარა, იმიტომ რომ უზარმაზარი შენობებია, ტერასი, აივანზე, მაგიდების კამები, მოწყობილი სასადილო ოთახებივით, ალბათ 4-5 საძინებელი დაეტევა თითოეულში. Оригинальный გადაწყვეტილება ღიაცის ქვეშ მზეზე შეგიძლიათ რომ მზის აბაზანები მიიღოთ. Რადგან ძალიან ძვირია, ლონდონში ცხოვრება და ფასები ნელ-ნელა უფრო და უფრო იმატებს, ზოგიერთი ადამიანი გადაწყვეტილებას ღებულობს რომ აი ესეთ ნავში იცხოვრო, სადაც არც ისე იაფია, რა თქმა უნდა, ცხოვრება, თუმცა ბევრად იაფია ვიდრე ნაკლავებს სახლში ლონდონში. Მე გადავწყვიტე რომ რამდენიმე ადამიანს გავსაუბრებოდი აი ესეთ ნავში, ვინც ცხოვრობს და მათგან გამეგო, თუ როგორია ესეთ ნავში ცხოვრება. Ასევე მინდა მოგიყვეთ ნავების შესახებ, რომლებშიც ცხოვრობენ. მათი მოვალეობაა, რომ ორ კვირაში ერთხელ გადაადგილდნენ ერთი ადგილიდან მეორეზე, წინააღმდეგ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გადაიხადონ გადასახადი და ასევე ხშირად შეხვდებით ნავზე მცხოვრებ ადამიანებს, რომლებსაც ყავთ შინაური ცხოველები, განსაკუთრებით ძაღლები, რადგან ალბათ ღამე ისინი უფრო დაცულად გრძნობენ თავს. Я ყოველთვის მიზიდავდა ნავში ცხოვრება. Ჩემთვის ეს თავისუფლებასთან ასოცირდება, რომ არ ხარ ერთ ადგილას მიჯაჭული და შენ სახლთან ერთად მოგზაურობ. Ფიქრობ, ახლა ბევრად მეტი ვიცი, სად უნდა გავჩერდე ღამით, რომ უფრო მშვიდად ვიყო. Ვცდილობ მარტო არ დავრჩე ღამით ნავში. Თუ მივემგზავრები სადმე, ვინმე საუცილებლად ვთხოვ, რომ დარჩეს ნავის დასაცავად და ძაღლის ყოლა, რომელიც ცოტა საშიშად გამოიყურება, ნამდვილად კარგი იდეაა. Როგორც ვიცი, ეს ნავები ძალიან კომფორტულია და მათ აქვთ ყველა საჭირო აღჭურვილობა. დიახ, სამზარეულო, სასადილო მაგი და ადგილი 6 ადამიანის დასაძინებლად, შეში ზღუმელი, ცენტრალური გათბობა, აბაზანა. Რა არის ყველაზე დიდი გამოწვევები, რომლებიც წყალსაც ცხოვრებისას შეიძლება შეგხვდეთ? ყველაზე რთული ალბათ არის საწვავით მომარაგება გემის, ასევე საკმარისი წყლით მომარაგება, დასუფთავება და ნაგვისგან დაცლა. Რა არის ყველაზე მომხიბვლელი, როდესაც დილით გემზე იღვიძებ? Убралот факти, რომ გემზე ცხოვრობ. Თუ არ მოგწონს მეზობლები, ყოველთვის შეგიძლია სხვაგან წახვიდე. Შეგიძლია იყოს სადაც გინდა და როცა გინდა. Შეგიძლია იყოს თავისუფალი. დიახ, შეგიძლია იყოს ფანტასტიკურ ქალაქში, ლონდონში, თან ცენტრში, მაგრამ ამავდროულად ძალიან მშვიდ გარემოში. Дех საოცარი სიმშვიდეა. Ხანდახან მგონია რომ სხვა სამყაროში მოვხვდი. Თან ხშირად გამლელებს ვერც კი წარმოუდგენიათ რომ აქ ვინმე ცხოვრობს. Თითქოს უხილავი ხარ. ძალიან განსხვავებული შეგრძნება. Თუ ორზე მეტი სტუმარი ყავს, აქ კიდევ ერთი ლოგინი იშლება. Ღამით ცეცხლს ვანთებთ ამ ყუმელში და ვუყურებთ ფილმებს. Ძალიან მომწონს, კომფორტულია. Сара ჩაულებრივი ადგილი ხშირად მასპინძლობს ფესტივალებს, ირთვება ეს ნავები ლამაზი ლენტებით, ყვავილებით და ნამდვილი დღესასწაული ეწყება. ისე რა თქმა უნდა, სიმშვიდეა და სიწყნარე. ვფიქრობ, ძალიან გამიმართლა დღეს არაჩაულებრივი ამინდია, მიუხედავად იმისა, რომ წვიმა იყო ამინდის პროგნოზში. ძალიან ვისიამოვნე დღეს პატარა ვენეციაში გასეირნებით. დღეიდან ეს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი იქნება ლონდონში. ვფიქრობ, ყველაზე მომხი ბრელი ამ ქალაქს სწორედ ეს აქვს, რომ სრულიად განსხვავებულ გარემოს გთავაზობს, ძალიან ბევრნაირია, მრავალფეროვანი და საინტერესო. Იმედი მაქვს, რომ ისიამოვნეთ დღეს ჩემთან ერთად, გასეირნებით და ძალიან მალე შევხვდებით. ნახვამდის.